ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბი დოკუმენტის დამზადება გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებული საზღვარგარეთ საცხოვრებლად გამგზავრებით დაინტერესებულ პირებს 500 ამერიკული დოლარის სანაცვლოდ უმზადებდა ყალბ დოკუმენტებს, რომელთა გამოყენებითაც მათ შეეძლოთ მარტივად მიეღოთ თავშესაფარი, როგორც პოლიტიკურ და ძალადობის მსხვერპლს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 3-დან 6 წლამდე პატიმრობა ემუქრება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე დაკავებული იქნა ერთი პირი. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებული უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით საზღვარგარეთ საცხოვრებლად გამგზავრებით დაინტერესებულ პირებს უმზადებდა ყალბ დოკუმენტებს, რომელთა გამოყენებითაც პირს შეეძლო შედარებით მარტივად მიიღო თავშესაფარი, როგორც პოლიტიკურ და ძალადობის მსხვერპლს. დადგენილია, რომ ბრალდებულმა ერთ-ერთ ასეთ პირს 500 აშშ დოლარისა და 550 ლარის საფასურად დაუმზადა სამართალდამცავი ორგანოს მიერ გაცემული ყალბი წერილი, მაზე რომ პირის მიმართ განხორციელებული მუქარების გამო თითქოს და მიმდინარეობდა გამოძიება. და ერთ-ერთი ორგანიზაციის მიერ გაცემული ყალბი ცნობა თითქოს და პირი იყო პოლიტიკური დისკრიმინაციისა და ძალადობის მსხვერპლი. ასევე მეტი დამაჯერებლობისათვის გაყალბებული იქნა სამედიცინო დაწესებულების სახელით გაცემული ფორმა ასი, რომლის თანახმადაც მოქალაქეს მიყენებული ჰქონდა ფიზიკური დაზიანებები. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული იქნა ყალბი დოკუმენტაციის დასამზადებლად განკუთვნილი კომპიუტერული ტექნიკა და სხვადასხვა ორგანიზაციის ბეჯეტი. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 6 წლამდე ვადით.